მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო წლის ბორბალი ასეთ თემაზე. მოკლედ ტაროს გაშლა სახელწოდებით ხუთი სფერო. ხუთი სფერო, მაგრამ აქ კიდევ ბევრი საკითხები გვექნება ჩვენ განსახილველი. ნახეთ, სქემის მიხედვით გაიშლება ტარო თქვენი სულიერი მდგომარეობა. თან გავშალოთ. Схема. Თქვენი სულიერი მდგომარეობა. Პირველი. მეორე. Ფული, ჯანმრთელობა. Მესამე. Იდეები, პრობლემები. Მეოთხე. Ურთიერთობაში ყოფნა, გრძნობები. Მეხუთე. Ენერგია, თვითრეალიზაცია. Საინტერესოა, ხო? Დავიწყოთ თქვენი სულიერი მდგომარეობა. აბა ვნახოთ ერთი. თქვენი სულიერი მდგომარეობა რას გვიჩვენებს? Თქვენი სულიერი მდგომარეობა ნახეთ როგორ ჩანს. თითქოს ორი არჩევანის წინაშე დგეხართ და ვერ გაგიკეთებიათ, გადაწყვეტილებას ვერ აკეთებთ, ვერა, ჩიხში ხართ თითქოს მოქცეული და შეიძლება ორი ადამიანი იყოს და ორ ადამიანზე ვერ აკეთებთ არჩევანს, რომელი აირჩიოთ, არ იცით. ამ სიტუაცია იყოს ორი. იცით რა არის, ეს არის საჯარო გაშლა და იმიტომ სხვადასხვა ვარიანტს განვიხილავ. ეს რომ იყოს პერსონალურად ტაროს გაშლა, მაშინ მე თქვენ კითხავდით, რაზე ვისაუბროთ, კონკრეტულ პიროვნებაზე, იმიტომ რომ აქ ჩანს კონკრეტული პიროვნებები. ორი კონკრეტული პიროვნება ჩანს. ხო, ნუ ვინაიდან ეს არ არის პერსონალურად ტაროს გაშლა, მაშინ განვიხილოთ ორ-ორი ვარიანტი. ერთი, რომ პიროვნებებს შორის აკეთებთ შედარებებს და მეორე, სიტუაციებს შორის აკეთებთ შედარებებს. სიტუაცია, რომლიდანაც გინდათ გამოსვლა, ან რომელ სიტუაციაშიც გინდათ შესვლა, აი ეს ვერ გადაგიწყვეტიათ. აგრეთვე ეს სიტუაციები დაკავშირებულია პიროვნებებთან, ადამიანებთან. აი ესე. მეორე, ფული, ჯანმრთელობა. ნახოთ, ფული და ჯანმრთელობა. რაც შეეხება ფულს და ჯანმრთელობას, ფულიც და ჯანმრთელობაც იმის მიხედვით გექნება თქვენ რა ენერგიაც გაქვთ ჩადებული აი ამ საკითხში. ჯანმრთელობას როგორ უფრთხილდებით? აბა ვნახოთ ერთი, შევხედოთ. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. რაც შეეხება ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, აქ ჩანს ხრიანის კვერთხები, ცოტა მეტი სიმხურვალია, ასე ვთქვათ, ცხელი კარტია ეს საერთოდ და უფრო ემოციებთან და ცოტა შიშთან, გაუბედაობასთან არის დაკავშირებული. რაღაცას ვერ ბედავთ, რაღაც პერსპექტივას ხედავთ, მაგრამ იმ პერსპექტივის თითქოს გეშინიათ, რომ ნაბიჯი გადადგათ. რაღაცნე თითქოს ნეგატივს ხედავთ ამ პერსპექტივაში. რატო ხედავთ ნეგატივს? ეს თქვენი პერსპექტივა, თქვენია, თქვენი შექმნილია და ითხოვს პერსპექტივა, რომ თქვენ დაბრუნდეთ უკან, აი ამ სიტუაციაში. აბა ვნახოთ ერთი, ვნახოთ, რომ დაბრუნდეთ რა იქნება. რომ დაბრუნდეთ, არა, ფიქრობთ, უკან იხევთ, ნახეთ. ფიქრობთ და უკან იხევთ ამ სიტუაციაში, უკან დაბრუნებაზე. მესამე, იდეები, პრობლემები. Იდეები და პრობლემები. Იდეები გაქვთ ძალიან კარგი, ძალიან მრავალფერო. Შეიძლება ერთი იდეა იყოს, მაგრამ ძალიან მაგარი. აქ ისევ გამოჩნდა თხის რქა. თხის რქა ახასიათებს ამ გაშლას, ეთყობა თხის რქაზე ვსაუბრობთ. თხის რქა ეს არის უფრო გამტანი, მიმწორი, რასაც იტყვის, ის უნდა რომ გამოვიდეს, აი რაღაც ესე. ნახეთ, მაცნე, რომელსაც მოაქვს კარგი ამბავი თქვენთვის. მესამე, იდეები და პრობლემები. ოხ, ხო გეუნებით, აი სასწაულად მიმწოლი ადამიანი ხართ. თქვენ სიტუაციას კისერს უგრეხთ და თქვენ ჭკუაზე მოკყავთ ეს სიტუაცია. და იცით რა არის, სიტუაცია ვერაფერს ვერ შვება, იმდენად ძალას იყენებთ თქვენ. ყველაფერზე მიდიხართ, ყველაფერზე, შეიძლება ინტრიგაზედაც წახვიდეთ, ხო ხდებით. ოღონდაც თქვენკენ წამოიყვანოთ ეს სიტუაცია.
ეს არის საუბარი რაზე? იდეებზე და პრობლემებზე. იდეებზე და პრობლემებზე, ანუ პრობლემებზე დაძლევა ხდება. მეოთხე, ურთიერთობაში ყოფნა, გრძნობები, აბა ვნახოთ ერთი. ურთიერთობაში ყოფნა და გრძნობები, ვიღაცა მირეკავს. ხო, ნუ ცოტა ხანს მოითფინოს, არა უშავს საჯარო გაშლა მიმდინარეობს და ესე იგი, ნახეთ აქ. ურთიერთობაში ყოფნა, გრძნობები. Ურთიერთობაში ყოფნა და გრძნობები. Აქ ჩანს ისეთი ურთიერთობაში ყოფნა და გრძნობები. Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. მესამე პიროვნების ჩართულობა, რომელიც აფუჭებს ამ ურთიერთობას. Ნახეთ, მესამე პიროვნება, რომელიც აფუჭებს ამ ურთიერთობას. თქვენ უფრო გიმართლებთ კარიერულად, თქვენ შანაფიქრში. Თქვენ უფრო გიმართლებთ თქვენ შანაფიქრში. თქვენ ხართ ადამიანი, რომელსაც უფრო უმართლებს კარიერაში, ცით. რატომ? იმიტომ რომ თქვენ მეტი ენერგია გაქვთ ჩადებული კარიერაში. ხო გესმით? სამყარო ესე მუშაობს, ვინც რაში დებს ენერგიას, აი იმ საქმეში უმართლებს. Შეიძლება ახლა თქვენ თქვათ, რომ როგორ პირად ურთიერთობაში არ მაქვს ჩადებული ენერგია, ჩადებული გაქვთ როგორ არა, მაგრამ აქ ჩანს უფრო თითქოს უფრთხილდებით და ელოლიავებით თქვენს აი იდეებს, მიზნებს, კარიერას, იმიტომ რომ რამდენადაც ეს არის მნიშვნელოვანი, ხო? ჯერ კარიერა და შემდეგ პირადი საკითხები. მეხუთე, ენერგია, თვითრეალიზაცია, ვნახოთ, ენერგია და თვითრეალიზაცია, გადასარევია. თვითრეალიზაცია და ენერგია, აქ ჩანხართ თქვენ ბედნიერი, კმაყოფილი, თქვენი თვითრეალიზაციით, თქვენი ენერგიით, აქ დიდი ენერგიულობა ჩანს, აქ დიდი კმაყოფილება ჩანს, საკუთარი ძალებით, საკუთარი უნარებით. ვნახოთ ერთი შევეკითხოთ, მიმდინარე წლის, აი სულ რაღაცა რამდენიმე თვეში. ვნახოთ, რამდენიმე თვეში როგორ ხედავთ ტარო. რამდენიმე თვეში როგორ ხედავთ ტაროს. აქ ხედავთ ორიანი მონეტების ორიანი ამოდის, ეს არის სტაბილურობა. თქვენ და ვიღაც, ან თქვენ და სიტუაცია. სტაბილური შემოსავალი და ღვთის შეწევნა, ნახეთ. ღვთის დიდი შეწევნა ჩანს შემოკარგებო. დიდი დახმარება, დიდი შეწევნა და არ დაგავიწყდეთ მადლობის წარმოთქმა. მადლობა დღეში რამდენჯერმე, სამყაროს. მადლობა, მადლობა, მადლობა. ნახეთ, როგორ გიმართლებთ უახლოეს თვეებში, შეხედეთ. მონეტების მეფე ამოვიდა, შეიძლება ეს იყოს პარტნიორული ურთიერთობა და ამ პარტნიორულ ურთიერთობაში გამართლება. სავსებით შეიძლება. ამოვიდა აქ შესანიშნავი პიროვნება, მონეტების მეფე, რომელიც არის გაწონასწორებული, სერიოზული, დინჯი, თავისი საქმის მწოდნე, სამართლიანი, უღალატო, შესანიშნავი მეუღლე, შესანიშნავი მეგობარი. ვნახოთ თქვენ და თქვენი პარტნიორი მომავალში, როგორ ჩანხართ. თქვენ და თქვენი პარტნიორი მომავალში. ეს პიროვნება თქვენ დაგიდგებათ გვერდით, როგორც მეგობარი, როგორც აი არ ვიცი, როგორც დამხმარე. თუ რამე პრობლემა გაქვთ, ეს ადამიანი დაგიდგებათ გვერდით. მაგრამ იყავით ძალიან ფრთხილად, იმიტომ რომ ეს ადამიანი რამდენადაც არის ესეთი ერთგული, იმდენად ადვილად შეიძლება შეიცვალოს თავისი ხასიათი და გადაერთოს სხვაზე. ამიტომ იყავით ძალიან ფრთხილად. ხო, იზრუნეთ საკუთარ ვიზუალზე, რომ ყოველთვის იყოთ წესრიგში და მოწესრიგებული, ხო? აი ნახეთ, თქვენი კმაყოფილება, თქვენი ბედნიერება, თქვენი ემოციური სისავსე. წყინვალე ხასიათზე ყოფნა. თქვენი კმაყოფილება ჩანს. უახლოვეს თვეებში ჩანს თქვენი კმაყოფილება, თქვენი ბედნიერება. ესე იგი, თქვენ ხომ ახერხებთ აი ამ სიტუაციის, ასე ვთქვათ, დამორჩილებას და ეს პიროვნება, რომ გამოჩნდება თქვენს გვერდით, ეს კიდევ უფრო მეტად დაგეხმარებათ თქვენ. ეს კიდევ უფრო მეტად დაგეხმარებათ თქვენ რაღაც სიტუაციებში და ასე ვთქვათ, როგორ იდეების ბოლომდე მიყვანაში, მიზნების ბოლომდე მიყვანაში და გამარჯვებაში, ნუ ფაქტიურად გამარჯვებაში. ამ პიროვნებასთან ერთად, აი უახლოვეს პერიოდში იქნებით გამარჯვებული და
კარგად იგრძნობთ თავს და ეცადეთ რომ გაუფრთხილდეთ ამ ურთიერთობას, გონივრულად მოიქცეთ და შეინარჩუნეთ ეს პიროვნება. Აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, ჩემო მეგობრებო. Თქვენთვის და ვისაუბრეთ ესეთი სახელწოდების გაშლა იყო საჯარო გაშლა, ტაროს გაშლა ხუთი სფერო და ვისაუბრეთ ესე იგი თქვენს აი მე ჯანმრთელობაზე არ გვითქვამს, ჯანმრთელობაზე, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით მოკლედ გეტყვით და დავასრულოთ ასეთნაირად, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, როგორ ხედავთ. Ფული, ჯანმრთელობა, ფულზე ხო გასაგებია, ფინანსურად გაგიმართებთ და ჯანმრთელობა, ჯანმრთელობა, ცოტა ემოციური ხარ, გეფიქრებათ, მაგრამ ეს ყველაფერი გაივლის რამდენადაც ბედნიერებასთან ერთად თქვენი ყველანაირი ჯანმრთელობის პრობლემა თუ ასეთი რამეა, ისიც გაივლის. ძალიან ძალიან კარგი არკანები ამოვიდა, ეს არის 10-იანის თასები, გამართლება, ბედნიერება, ავადმყოფობისგან განთავისუფლება, მიზნების მიღწევა, საყვარელი ადამიანის გვერდით ყოფნა და ასე შემდეგ. აი ესეთი ინფორმაცია შემოკარგებო თქვენთვის. Ხო, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ 5-9-9-5-7-7-3-4-3. ვიმეორებ 5-9-9-5-7-7-3-4-3. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. 5-9-9-5-7-7-3-4-3. ეს არის ჩემი ტელეფონის ნომერი და WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ და როგორც აი ახლა მიყურებთ ვიდეოში, ხო, აი ესე გავშლით ტაროს ონლაინში. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ პასუხებს ტაროსაგან. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. Vom avea și cu drumul.